მოქალაქეები პანიკაში არიან, ტოვებენ დედაქალაქს, ქუჩებში ნამდვილი კოლაფსი არის, რიგებია სუპერმარკეტებში ჭირს ტელეკომუნიკაცია. ამის შესახებ TV25 უკრაინაში მყოფი ქართველები უყვებიან. მათ მიერ მოწოდებული ვიდეოებით ვიგებთ, რომ ქუჩებში პოლიციის განსაკუთრებული მობილიზებაა. ხალხი პირველადი მოხმარების პროდუქტებს იძენს და ქალაქგარეთ გადის. მათი ვეთქმით, საშიშროების მიუხედავად დიდია მოხალისეება საბრძოლო მოქმედებებში ჩართვის მსურველთა სიაც. Ukrainian president man tell Ukraine she როგორც კიევში გამოაცხადა საგანგებო სიტუაცია. Ქუჩებში მობილიზებულია პოლიცია, გადაადგილება უკრაინის და სხვა ქვეყნის მოქალაქეებს პასპორტის გარეშე არ შეუძლიათ, მოწმდებიან ისინი. Კოლაფსია ქუჩებში საავტომობილო, ასევე შეუძლებელია ბანკომატებითა და ტერმინალებით სარგებლობა სუპერმარკეტებში და მაღაზიებში პირველადი მოხმარების პროდუქტები პრაქტიკულად შეუძლებელია შეიძინო, გადატვირთულია საავტომობილო საზოგადოებრივი ტრანსპორტები. Panika, დილის 4 საათიდან ასევე კიევის საზე აღინიშნება აქტიურად სამხედრო საავიაციო დანაყოფების მოძრაობა, ასევე რამოდენიმე აფეთქების ხმაც იყო, ტელეფონებით კომუნიკაცია ერთმანეთთან ძალიან გაჭირდა, გადაიტვირთა ხაზები. დილის 4 საათიდან რუსეთის ფედერაციამ დაიწყო ჩვენი დაბომბვა და კონკრეტულად იბომბებოდა დასაწყისისთვის სტრატეგიული დანიშნულების ობიექტები, პორტები, აეროპორტები, ასევე იარაღის საწყობები, საჰაერო თავდაცვის დანადგარები. Ასევე ძალიან ბევრი ბომბი ჩამოვარდა დასახლებულ პუნქტებში, კონკრეტულად აღმოსავლეთ უკრაინაში, ქალაქ მარიუპოლში, ასევე ხარკოვში, სუმში, ჩერნიგოვში. Არის ინფორმაცია მსხვერპლზეც. Რაც შეეხება პანიკას, იყო დილიდან პანიკა, ხალხმა შეისყიდეს პირველადი მოხმარების პროდუქტები და ცდილობენ გავიდნენ ქალაქიდან აგარაკებზე ან სადმე შემოგარენში, რათა თავი აცილონ ქალაქში ყოფნას. ის წყალობით აქ პანიკა ნაკლებად არის, კი გადის ხალხი ქალაქს ტოვებს, ეხლა დიდი საცობიც არის, თუმცა ეხლა მე კომისარიატში ვიყავი და იქაც უზარმაზარი რიგია მოხალისეებისა, რომლებსაც სურთ ჩაწერა და ქალაქის დაცვა. Ну, განწყობა საკმაოდ ამაღლებულია, ხალხს არ ეშინია, არაპირებენ დანებებას. ჩემი მეგობრებიც ბოლომდე ქალაქში იქნებიან და დაიცავენ კიევს. ბანკომატიდან დავინახე, ბევრი ხალხი რაღაცა რიგი იყო, ფულოტყო ფული გამოქონდათ. ისაც არ ვიცი, ხედავ შეიძლება უნდა ვიკითხო მეტრო მუშაობს თუ არა. აი მოიცა შევატრიალებ ახლა და გაჩვენებთ, რომ რაღაცნაირად, რა ვიცი, აი ფოტოებიც მანქანა ეს კიევის მერია, აი ნახეთ, ეს არის კიევის მერია. ეს ხეშეტიკია, ცენტრალური ქუჩა, უბრალოდ იმიტომ არ მოძრაობს ხალხი, ერთ-ერთი მიზეზი ჩემის აზრით, რომ რა ვიცი, ჯერ დილაა რა, რაღაცა აქ არის ახლა 7 საათი დილის. ეს მთავარი მიზანი ის არის, რომ დედაჩემს ნერვიულობ ახლა ყველაზე მეტად, აი აქ საერთოდ არ მაინტერესებს რა ხდება. ალბათ იქნება მშვიდობა და ჯერჯერობით ცენტრში ვარ და მშვიდობა, ეხლა იქ არ ვიცი ქალაქგარეთ რა ხდება და დედი გეხვეწები, როცა ნახო ვიდეოს, თუ ვერ დამიდე კაუ დაწნარდი და ამშვიდდი, კარგად ავარ, მშვიდეთ ავარ, რა ვიცი და შენ რომ ინერვიულებ, მეც ვინერვიულებ და ძალიან ცუდად ვიქნები და გთხოვ, რომ რაღაცნაირად თავი შეიკავო და რაღაცა შემოუწოხო შენ თავს და რა ვიცი, მე კარგად ავარ, შენ თავს გეფიცები, მე კარგად ავარ და მიყვარხარ ყველა. დაიწყო მასიური შემოტევა რუსეთის ჯარმა, მოქმედებს ავიაცია, არტილერია, მაგრამ უკრაინელი საჯარისო დანაყოფები შესაბამის პასუხს სცემენ და ყველაფერი კარგად იქნება. ზოგადად აქ ნამდვილად არანაირი პანიკა არ იგრძნობა. ქალაქ კიევში და დედაქალაქში რა თქმა უნდა დიდი საცობებია, ხალხი ცდილობს ოჯახები გაიყვანოს დედაქალაქიდან. უკრაინა დიდი ქვეყანაა, ძლიერი ქვეყანაა, ძლიერი ჯარით, ძლიერი მოსახლეობით, ძლიერი სულისკვეთებით და ჩვენ აუცილებლად გავიმარჯვებთ.